Ugasirabad. Attitude is Ardham Tirdeva, Chevy Program is Kasam Sunavat. Aravithami, Akramas, Altru is Suri, Gagme Bina, Agnes and Yarmik in the Savare, Atsin, Pelape, Unas, Saipat, Samatakashi, Unasamuan, and Sadi Tibis, Yes, Patrick Premada, Mati, Sakir Mujis, Nepal Zubar, Asa Chikrabi. Sakar Peru, Sadar Takashi is, how is the Maravis? Kandidatis, Serswati, Savo Fedo Program, which is the Kasi. I rasa smeh lak bitwe I was ever pasu kuch gave chemi gowatsro bis periodshi khavdomar istanamdebobaze tel zalesmos movakhams sofrioshi tsarmadebuli kartuli sakhveti da gamokenebiti khelonebis popularizatsiaso da ganvitarebis sakhnes მეორე სახელმწიფოსგან მხატვართა კავშირისადმი გადმოცემული ქონების სახელოვნებო პროფილის გამოყენება მთლიანი ინფრასტრუქტურის მოვლა პატრონობა ასევე ჯერ კიდევ სახელმწიფო საკუთრებაში არსებული მხატვართა კავშირის ქონების დაბრუნება საქმე ეხება ერთადერთ ქონებას რომელიც არის კალისადე ქუთათელაძის 6 ნომერში გაუქმებული და გაძარცული საქართველოს სამხატვრო ფონდის აღდგენა ყურადღება მიაქციეთ, როდესაც გააუქმდა საქართველოს სამხატვრო ფონდი, ძალიან ბევრი რამ დაიკარგა იქ. განადგურდა, დღეს ეს არ არსებობს. ეს უნდა აღდგეს და მისი შევსება უნდა მოხდეს სახვითი და გამოყენებითი ხელოვნების საუკეთესო ნამუშევრებით. აი მე მაქვს ეხლა მაგინ როგო, სამისო დაარსება სპეციალური ფონდი. ამ მიზნით გვაქვს სპეციალური პროგრამა. თუ ამის საშუალება გვექნება, შემდგომ გადაცნოთ. როგო, ისევე როგორც ვაკეთებდით აქამდე, და ძალიან სერიოზულ შემოსავლებზე გამედით ეს მოხმარდება მთლიანად ამ საქმეს. მეოთხე, გეგმიურად წარიმართება მხატვართა კავშირის საგამოფენო და საგამომცემლო საქმიანობა. ტრადიციული საგაზაფხულო და საშემოდგომო გამოფენებთან ერთად სისტემატურად ჩატარდება საიუბილეო და პერსონალური გამოფენები. შესაძლებლობის ფარგლებში დაიმეზდება ყველა გამოფენის შესაბამისი კატალოგი. ეს არის პრაქტიკული მნიშვნელობის საქმე. გამოფენების გამართვა ხელშეუწყოს ქართველ მხატვართა შემოქმედებითი პოტენციალის მაქსიმალურ წარმოჩენას. საგამოფენო საქმიანობის უკეთ წარმართვისა და გამოფენების სათანადო დონის ამაღლების მიზნით შეიქმნება სპეციალური სამხატვრო საბჭო. როტაციის პრინციპით, რომელშიც აქტიურად ჩაერთვებიან ხელოვნება ცოდნები, არტ კრიტიკოსები, მოხდება გამოფენების განხილვა, რაც არასოდეს არ კეთდებოდა. ეხლა გაკეთდება. მეექვსე, მნიშვნელოვანი ყურადღება დაეთმობა საქართველოს რეგიონებში მოღვაწე მხატვრების შემოქმედებითი პოტენციალის წარმოჩენას. ამ მიზნით ეროვნულ გალერეაში ჩატარდება რეგიონებში მოღვაწე მხატვართა ნამუშევრების რეტროსპექტული გამოფენა. მოხდება გამოფენის განხილვა, დაიბეჭდება გამოფენაში მონაწილე მხატვართა ნამუშევრების კატალოგები. ამაზე უკვე გვაქვს ჩვენ შეთანხმება ეროვნულ გალერეასთან. მეშვიდე, მხატვართა კავშირის გალერეა ოფისარში, რომელიც პირადად ჩემი დაარსებულია 15 წლის წინ, სისტემატიურად გაიმართება რეგიონში მოღვაწე მხატვრების როგორც ჯგუფური ასევე პერსონალური გამოფენები. ამ მიზნით აქტიურად ვითანამშრომლებთ საქართველოს რეგიონულ მხატვართა კავშირის ორგანიზაციებთან, შესაბამის მერიებთან და გუბერნატორებთან. მერვე, საქართველოში არსებული სხვადასხვა საგამოფენო სივრცეებსა და გალერეებში ჩატარდება თანამედროვე მხატვართა გარკვეული კონცეფციით შეკრული მხატვართა ნამუშევრების გამოფენები, სხვადასხვა მხატვრული მიმდინარეობებისა და ჟანრების მიხედვით. აღარ იქნება ისეთი გამოფენები, როგორიც კეთდებოდა. ყველას ექნება ჟანრების მიხედვით გამოფენა, უამრავ მთელ მსოფლიოში დღეს არის გაოზი, 1000 მიმდინარეობები არის. ყველა მხატვარი არ მოაქვს ნამუშევარი ისეთ გამოფენებზე და ჩვენ ჟანრების მიმდინარეობების მიხედვით გავაკეთებ მომავალში ყველა გამოფენას და ყველა მიიღებს ამაში მონაწილეობას. აქ იგულისხმება აბსტრაქციის გამოფენა ცალკე იქნება, პეიზაჟის გამოფენა ცალკე იქნება, უკვე დაგეგმილია ქართული პორტრეტის გამოფენა და ასე და ასე შემდგომ. ანუ აი ამ მიმართულებით ძავა უკვე ჩვენი გამოფენები. მეცხრე, განხორციელდება საერთაშორისო მნიშვნელობის საგამოფენო და საგამომცემლო პროექტები, რისი ძალიან დიდი გამოცდილება მაქვს და რაც გაკეთდა, უკვე დაგეგმილია საერთაშორისო მასშტაბის შეთანხმებულია უკვე შესაბამის სტრუქტურებთან, უცხოეთის ქვეყნებთან შედარებაში, მათი საელჩოები, კულტურის ატაშეები, შესაბამისად ველოდებით, ცოტა დაწყნარდეს სიტუაცია და ყველაფერი ისე იქნება, როგორც ჭირდება დღევანდელ თანამედროვე ქართულ მხატვრობაში. ასევე
მოგვარების შერჩევა მოხდება ამ გეობასთან შეთანხმების სპეციალურ კომისიის თან მუშაობის პერიოდებში, იმიტომ რომ მემაბრალებენ ამას აქ ზოგიერთი გამოვიდა, რომ მე ვისაც მინდა როგორც მინდა იმას ფე. ერთი კატალოგი აიღო ჩემი გამოცემული და ჩემ პერიოდში გაკეთებული გამოფენების უცხოეთ ფერმებს გულისხმობ, რომელი მხატვარი არ იმსახურებდა იქ უცხოეთში გასული კომისიის შემოქმედებითი ნამუშევარი. პირიქით უნდა ვამაკობდეთ ამით, რომ მეტი მხატვარი უნდა გადიოდეს საქართველოდან, მსოფლიოს უნდა გავაცვით მხატვართა კავშირის ეგიდით გულისხმობ, რომ გალერეები თავის საქმეს აკეთებდეს თანამედროვე ქართული მხატვრობა. აი ეს არის პრიორიტეტი ჩვენი. ჩვენი ცნობილი ხელოვნებაცდნეობის ხედა მოზადება გამოსაცემად, აი მიაქცეთ უაღრესად ეროვნული მნიშვნელობის გამოცემა ქართული საკვეთი და გამოყენებითი ხელოვნების ენციკლოპედიის ხუთ ტომეული. ეს არის სპეციალური პროგრამა, ამაზე და შეთანხმება გვაქვს უკვე სამთავრობო სტრუქტურებთან, არამარტო საქართველოში, აქ ჩაერთვება ის პიროვნება, რომელსაც ძალიან დიდი ღვაწლი მიუძღვის ქართულ მხატვრობაში და ამას შემდგომ გავაჟღერებ, თუ რას ნიშნავს ეს. უამრავი ენციკლოპედია გამოცემული საქართველოში, არ არსებობს სახვითი გამოყენებითი ხელოვნების ენციკლოპედია, არ არსებობს. ამაზე დიდი ხნის წინ კიდევ ოცნებობდა, თქვენ წიგნი მიიღეთ ქართული მხატვართა კავშირის დაარსების სათავეებთან, დიმიტრი შევარდნაძის ოცნებაც იყო ჯერ კიდევ გასული საუკუნის დასაწყისში, რომ ამდენი პროექტები გაკეთდა და ეს ვერავინ ვერ შეძლო ამის გაკეთება. ჩვენ ამაზე უკვე ვმუშაობთ, შექმნილია სპეციალური სამეცნიერო საბჭო, ამაში ჩართულია სამხატვრო აკადემია, აკადემიის შესაბამისი ხელოვნებაცოდნები, ჩუბინაშვილის ხელოვნების ცენტრი და შემდგომ ის სახელოვნებო პროფილის ორგანიზაციები, რომლებიც ამით არიან დაინტერესებული. მეტეფრე მომზადება და ჩატარდება თანამედროვე ქართული დეკორატიული გამოფენებული ხელოვნების რეტროსპექტური გამოფენა. გამოვლინდება საუკეთესო ნამუშევრები, მოხდება მათი ავტორების დაჯილდოება. ჩვენი ფონდიდან მოხდება ეს, ჩვენი შესაძლებლობებიდან, არავის არაფერს არ მოხდა. სანამ მე ვარ და ვიყავი და ვიქნები კავშირის თავმჯდომარე, ჩემი ფინანსური შესაძლებლობები არავის არ ვემათხოვრები, არავის არაფერს არ მოხდა. ჩვენ გავაკეთებთ იმას, რაც საჭიროა. აქ გაიჟღერა ერთმა რა. მე აი ახლა მე ვითხოვ აქედან, შეუძლია ნებისმიერ ცეხანაც უთვი კომისია გამოყოს, პიროვნებებს შეამოწმოს. ახლა მე აქ ახავს გამოგებული ჩემი შემოსავალი დასავალი, რა მნიშვნელოვანი პროექტები დაფინანსდა, რა გაკეთდა, რას რა მოხმარდა. ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, აიჭერა რაღაც ფინანსურმა პოლიციამ, პროკურატურამ და ჯერ დაერომ კიდე და რა ვიცი რაღაც რაღაცებმა. ნებისმიერ შეუძლია შეამოწმოს, ნახოს და ამისი მცდელობა ჰქონდა 15 წლის წინ გურამ სერცვაძეს, არ მინდოდა ამისი გაჟღერები. ახლა თავმჯდომარე რომ ვერ გახდა, ერთი პიროვნება და იყო პროკურატურაში რომ იჩივნა, რას მიაქციეს მე რეაგირებ? ეს თქვენი პრობლემაც ვითხოვე, რომ მაშინ ეს სისხლის სამართლის საქმე არ აღძარი და იმას პასუხი არ მომთხოვე, იმიტომ რომ ცილის სამება, პატივისა და ღირსების შეურაცხყოფა დასჯადია. ვсё, ამაზე მეც აღარაფერს ვუთხრობ. მე-12 ახალი სახელებისა და სახეების წარმოსაჩენად მათი შემოქმედების პოპულარიზაციისა და ხელშეწყობის მიზნით ჩატარდება ახალგაზრდა მხატვართა გამოფენები. მოხდება მათი წახალისების მიზნით ფასიანი საჩუქრები და სხვადასხვა დაჯილდოება. მეცამე მომზადება და ჩატარდება თანამედროვე ქართული გრაფიკისა და ქანდაკების გამოფენა, იმიტომ რომ ეს ორი ხელოვნების ზანი უხდება ერთმანეთზე, ძალიან კარგი იქნება. შესაბამისი კატალოგები, მოხდება წარმატებული მხატვრების დაჯილდოება. მხატვართა კავშირი ისრულებს თვითნასწავლი მხატვრების შემოქმედების პოტენციალის წარმოჩენაზე. აქ გაიჟღერა საკითხმა, სრულიად არიან აცდენილები წესდებასაც და კანონსაც. სადა ჩვენ ვიწერია, შემოქმედებითი კავშირი, კონკრეტულად მხატვართა კავშირი ზრუნავს ქართული ხელოვან ოსტატთა და თვითნასთან მხატვართა შემოქმედების ხელშეწყობაზე და პოპულარიზაციაზე. წესდებაში ვიწერია ეს, რომ ჩემი მოგონილი არ არის ეს. ჩვენ დაუბრუნდებით მართა საბჭო მოსკოვში, რომ გამტკიცებდნენ მხატვართა კავშირის წევრებს და ბევრი მათგანი ასე ვიყავით, თუ არ ქონდა ამდენი გამოფენა, თუ არ იყავი იდეოლოგიურად მყარი, თუ არ ქონდა ამა თუ იმ თემაზე შესანიშნავი ნამუშევარი, მოსკოვი, კრემლი არ დაგემტკიცებდა მხატვართა კავშირის წევრობას. დამთავრდა ეს დრო. წესდებისა და კანონის მიხედვით სრული უფლება გვაქვს, თუ იქ რამე ნიუანსები, ესეც განსაკუთრებული საკითხია და მოგვარდებით რა. ანუ ისინი სრულუფლებიანი წევრები არიან ჩვენ და მომავალშიც ესე გაგრძელდება. ასე იყო ფიროსმანი, რომ მივიდა და რაც მოხდა მაშინ კარგად, თვითნასწავლი იყო ვან გოგი, გოგენი, ფიროსმანი, რუო და უამრავი მხატვარი.
Başı
ამაში ნავიღო და გადავდგე ამოვიღოთ მათ ის ეს ბატონო გურე სადარი ხარდება სადარი იურისტის ახტება უბრალოდ მე არ მესმის რა კენჭი უყარეთ და ხალხმა ხმა მისცა და რას მისცა და არჩევნების ერთი წუთი მეღა ხალხი მოსულია დააკეთეთ თქვენი არჩევანი თუ ვინმეს არ მოწონს აგენ არის სასამართლო და მიმართო მას თქვენი იურისტის თამადობა ხალხი მოსულია და პატივი ეცით ამ ხალხის აქ მოსვლას დაუთხრათ და წავიდნენ სასამართლოს მიმართეს ვისაც უნდა დატოლებით არაფერ შვაში არის სასამართლო დავაკენე საკითხი და მივიღე გადაწყვეტა იო არ გამო ასე დაიწყო უკვე გაუგებარი ისა რა დაიწყო ხალხო მოვითხოვე ფრილობის დასაწყისში რომ ეს საკითხი დადგარიო დადგა ეხა და ხალხმა უარა კენჭი რომ ამოვიღოთ იცი დღეს ეს იგიდან დატანოდ ეხა ვაცალოთ ანი ის მოლოს საზოგადოება თუ დაიწყო ვაცალოთ ხოთ ჩაჭავას მომხრება ხმა მიწერ არა ძლევს უფლებას უსუბიძეს მიულადელები რა ჩაყარო ვისაც გინდათ მიეცით ხმა, არჩევნები ჩაატარეთ, გააკეთეთ არჩევანი. ვისაც გინდათ მიეცით ხმა. ეს არის სწორი და წესიერი და ვისაც არ მოწონს, მე ვის მიერს. შეიძლება მეც გავასაჩირო რაღაცეები, მაგრამ ისეთ რამეები ითქვა. Thank you.
ეს არის.